მეროლში ბოდენი ხუთ დაგვიანებისთვის. აა როგორც ახლა ერთად წაიკითხავით ალბათ დღეს მე ვაპირებ ვისაუბრო არგენტინელ პოლიტიკურ თეორეტიკოსსა და ფილოსოფოსზე ერნესტო ლაკლაუზე, რომელიც ძირითადად მუშაობს პოლიტიკური ფილოსოფიის მიმართულებით და მისი მთავარი, ასე თქვა, თეორიული შენატანი პოლიტიკურ ფილოსოფიაში არის ორი და ერთია ის კლასიკური ორთოდოქსული მარქსიზმის დეკონსტრუქცია, მის ისუსტეების ჩვენება და ეს არა მხოლოდ აბსტრაქტულ დონეზე, არამედ ძალიან პრაქტიკული გამოცდილებები და გამომდინარე და მას ეს პრაქტიკული აქტივისტური გამოცდილებები მიღებული აქვს სამხრეთ ამერიკაში, სადაც არსებობდა უზარმაზარი პოპულისტური მოძრაობები და რომლებიც დღესაც არსებობს და აი ეს არის მისი ინტელექტუალური საზრდო. მეორე რესტრატა მათ არის იგი მნიშვნელოვანი არის ის, რომ ერნესტო ლაკლაუ შეეცადა პოპულიზმის ცნება დაეხსნა მისი ჩვეული კონოტაციებისგან და პოპულიზმი როგორც წესი ჩვეულებრივ მეტყველებაში გაიგება როგორც ოდეს გაიგება ხმერება, როდესაც პოლიტიკოსი ცდილობს თავისი პრინციპები მოარგოს, ასე ვთქვათ, ყველაზე თავისი პრინციპები მოარგოს მასების ფასეულობებს და ასე მოახდინოს მისი ღირებულებების გადახედვა იმის დამიხედვით, თუ რამდენ, ვთქვათ, რამდენ ხმას მიიღებს არჩევნებზე. თუმცა ისაც აინტერესებდა ერნესტო ლაკლაუს ეს არის, თუ რას წარმოადგენდა თავად პოპულიზმი როგორც ასეთი და თუ რა არის პოპულიზმში განსაკუთრებული, რაც ის რაც განასხვავებს მას ვთქვათ კლასობრივი ბრძოლის, ასე იგი პოლიტიკის კლასობრივი გაგებისგან ან პოლიტიკის უფრო ლიბერალური გაგებებისგან, ხო? და როგორ ახერხებს და რა არის პოპულიზმში ის, რაც სპეციფიურად ახდენს პოლიტიკურ არტიკულირებას საზოგადოებაში. მაგრამ იქამდე სანამ მუშაობდ ლაკლაუზე გადავიდოდი, ალბათ მნიშვნელოვანია მისი ერთ-ერთი თეორიული წინამორბედის ჟაკ ლაკანის ზოგიერთი კონცეფტის მიმოხილვა. იმისათვის და რადგან საკეთ ჩვენება იმისათვის, რომ შემდგომ გავიგოთ თუ დავინახოთ ის, თუ რას უშვება ასე ვთქვათ ლაკლაუ პოლიტიკურ სივრცეს. დაახლოებით ეს იგივე ესე იგი, რასაც ლაკანი უკეთებს ფროიდს, დაახლოებით იგივე ოპერაციას უტარებს ორთოდოქსულ მარქსიზმს ლაკლაუ. ამიტომ პირველ რიგში დავუწყებ ჟაკ ლაკანის ესეთი, რომელიც მან გამოაქვეყნა 1959 წელს და ამ ესეს ქვია სარკის ეტაპი. ეს არის ფსიქოანალიზში და არა მარტო ფსიქოანალიზში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი ესე იმაზეთ, რომ ამ ესეში მოხდა ასე ვთქვათ კოგიტოს, დეკარტიანული კოგიტოს სრული დეკონსტრუქცია, მოხდა ასევე ფროიდიანიზმის კრიტიკული გაანალიზება და მისი დაცლა ესენციალიზმებისგან. მოდი პირდაპირ დავიწყებ ერთ-ერთ ამონარდით, რომელსაც ამ ესედან სარკის ეტაპი მოვიდა. ფაქტია ის, რომ სხეულის ტოტალური ფორმა, რომელიც მნიშვნელობითად სუბიექტი მირაში განჭრეთს მისი ძალაუფლების მოქცევას, მისთვის მოცემულია როგორც მხოლოდ გეშტალტი. ესე იგი, მოცემულია თავისი თავის გარეთ, რომელშიც ეს ფორმა უდაოდ უფრო მეტად არის, უდაოდ არის მეტად არის შემადგენელი, ვიდრე მის მიერ შემდგარი. მაგრამ მასში თავისი თავი ეჩვენება ერთი მხრივ კონტრასტულ ზომებში, რომელიც მას აფიქსირებს და მეორე მხრივ სიმეტრიაში, რომელშიც იგი შემოვლებულია. რაც კონტრასტშია იმ მოუსვენარ მოძრაობებთან, რომელსაც სუბიექტი გრძნობს, რომ მას გრძნობს, როდესაც ის ასე იგი არაცნობიერიდან განიცდის ცხოველმყოფელობის იმპულსებს. ამგვარად გესტალტი საკუთარი თავის ჩენის ამ ორი ასპექტით განასახიერებს ერთი მხრივ მის მენტალურ მუდმივობას, მეორე მხრივ მის საბედისწერო გაუცხოვებას. რაც ახლა გავშლი ამას რა იგულს რა არის ამ მცირე მოამბოთის აზრი. ლაკანისთვის სუბიექტის ჩამოყალიბების პროცესი, სუბიექტი არ არის აპრიორო მოცემული. როდესაც ბავშვი, ჩვილი ბავშვი
ჩვილი ბავში საკუთარ თავს პირველად დაინახავს სარკეში, მას აქვს ამბივალენტური განცდა. ერთი მხრივ მისი სხეულის გარეთ ხედავს მის მთლიან სურათს, რომელიც მას თავისთავად არ აქვს მოცემული. ეს სარკეში ხედავს რაღაც მთლიანობას, რომელთანაც იგი აკეთებს იდენტიფიცირებას, მაგრამ ამავდროულად ეს მთლიანობა, ეს სურათი არ არის ის. ეს არის ამ მხრივ ეს არის ორმაგი პროცესი. ერთი მხრივ მას ერთი მხრივ გაუცხოვებული მის იდენტობა, გაუცხოვებულია მისგან და მეორე მხრივ იგი როგორც მე არ არსებობს ამ გაუცხოვების გარეშე. ამგვარად თუ მარქსისტვის, ესე იგი თუნდაც მარქსისტვის, გაუცხოვება არის ის, რაც ისი დაძლევა შესაძლებელია, მაგალითად ემანსიპაციის საშუალებით. ლაკანისტვის გაუცხოვება ეს არის ის, რაც ქმნის სუბიექტს. ამგვარად და ამიტომ გასაკვირი არ არის თუ ვიტყვით, რომ როცა დელიოზი საუბრობდა, რომ იყო ბავშვი, ეს არის იყო ჩვილი ბავშვზე საშინელება, ის გულისხმობდა იმას, რომ პატარა ბავშვს არ აქვს კონტროლი მის სხეულზე, მის იმპულსებზე, მის სხეულში არის ქაოსი და იმისათვის, რომ მან ეს საკუთარი სხეულის წარმოსახული მთლიანობა მან შეკრას, ამით ჭირდება იდენტიფიკაცია რაღაცასთან. და ეს რაღაცა ყოველთვის არის გაგარეგანებული მისი სუბიექტურობა. და ლაკანის აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ცნება, რომელიც the real არის ნამდვილად თარგმნი, როგორც უბრალოდ ნამდვილი, და ეს ნამდვილი განსხვავდება რეალობისგან. რეალობა ის არის, რაც იქნება იმ პროცესში, რომელიც მეახწევა, ესე გაუცხოვების პროცესში, ხო? როდესაც იდენტიფიკაციას აკეთებ რაღაცას და რომელიც რეალურად შენ არ ხარ, თუმცა ის მეტი აღარაფერი არ გარდა არაფერი, მის გარდა არაფერი ხარ, ამიტომ იძულებული ხარ გააკეთო იდენტიფიკაცია რაღაც გარეგანთან, ხო? რაღაც წარმოსახვით თლიანობასთან. ეს ნამდვილი ლაკანიზე არის ის, რაც ამ წარმოსახვით არხევს ხოლმე, რაც ამ წარმოსახვით ანგრევს. და ეს არის ის მომენტები, როდესაც ადამიანს მის სტაბილურ მდგომარეობაში, თქვათ, გაუჩნდება რაღაც, შეაწუხებს რაღაც დაუოკებელი იმპულსები, შეაწუხებს შფოთვები, რომელსაც ის უბრალოდ ვერ აკონტროლებს. ვერ ხდება საგარეს ამ იმპულსებისა თუ ამ წუხილის, ამ შფოთვის მიზეზი, ხო, ისიც ვერ იშვერს ვერსაიტკენ. და რეალურად ეს არის ლაკანის ეს არის ნამდვილი, რომელიც თავს ხო დაჩვენებს ნეგატიურად და არა პოზიტიურად. და ნეგატიურად იმიტომ, რომ ის ვერტყვის სადარის ამ ნამდვილი შემოჭრა შენს წარმოსახვით წესში, რომელიც მას ანგრევს. და პრაქტიკულად რა ნიშნავს, რომ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენი პიროვნება რაღაცნაირად ასეთად და არა ისეთად, ეს სულ არ არის რაღაც აუცილებლობით გაპირობებული, ის შეიძლება ყოველთვის იყოს სხვანაირი, ხო? ჩვენი პიროვნება ყოველთვის შეიძლება იყოს სხვანაირად არტიკულირებული. შესაბამისად, ეს ნამდვილი არის ის, რაც გვახსენებს ხოლმე ჩვენი ასე და სუბიექტურობის ასეთობის შემთხვევითობას. და ამგვარად ის გვევლინება როგორც შოკის მომგვრელი რამ ჩვენს ცხოვრებაში. ეხლა აკიდან პირდაპირ გადავალ უკვე ლაკლაუზე. და ხო, აკეთე მოკეთეს დასნა ჩემს და გამოვიტანოთ ლაკანისგან არის, რომ ეს თლიანი სურათის აღება ყოველთვის გაპირობებულია იმით, რომ ეს არის წარმოსახვა და მეორე მხრივ ის გამორიცხავს სხვა შესაძლებლობებს. ანუ რაღაც ექსკლუზივით ხდება ერთი თლიანობის აღება, ერთი ჩვენი თლიანობის აღება. ახლა გადავალ უშუალოდ ლაკლაუზე და მუხზე, კოლეგები არიან. და უფრო პირველ თეზისზე. საზოგადოების შესაძლებლობის პირობა არის მისი შეუძლებლობა და მისი შეუძლებლობა არის სწორედ საზოგადოების შესაძლებლობის პირობა. რას ნიშნავს ეს? აქ პირდაპირ გადმოდის ფსიქოანალიტიკური ლოგიკა, რომ სუბიექტი იქნება იმდენად, რამდენადაც მისი ბოლომდე საბოლოოდ შექმნა შეუძლებელია, ამგვარად, რადგანაც სუბიექტის შექმნა ბოლომდე შეუძლებელია, ამიტომ იგი არსებობს როგორც შეუძლებობა, ანუ მისი დასრულების შეუძლებობის პირობით არსებობს სუბიექტურობა. იგივე ლოგიკა გამოდის საზოგადოებაშიც. საზოგადოება არასდროს არ არის დასრულებული ტოტალობა, იგი ყოველთვის თავის თლიანობას, თავის წარმოსახვით თლიანობას ქმნის რაღაცების გამორიცხვით, რაც ამ თლიანობაში ვერ შევიდა, ხო, ამ შემთხვევაში. ამიტომ ნებისმიერ საზოგადოება აგებულია გამორიცხვაზე. ისე პრაქტიკულ მარტივ მაგალითზე, ჩვეულებრივ მაგალითებს რომ ავხსნათ, საზოგადოება, რომელიც დღეს არსებობს, შესაძლებელია იყოს სხვანაირიც და ეს შესაძლებლობები არის უსასრულო რაოდენობის, მაგრამ
იმისათვის რომ არსებულმა წესრიგმა თავისთავად შეინარჩუნოს, მან უნდა თავი წარმოიდგინოს როგორც ან გარდაუვალი, ხო, წარმოიდგინოს როგორც გარდაუვალი და როგორც რაღაც ტოტალობაზე პრეტენზიის მქონე. და ის რაც ამ თლიან წარმოსახვით თლიანობას ქმნის, ლაკაუსის არის ჰეგემონია. ჰეგემონია არის კონცეფტი რომელიც ასე ვთქვათ ავსებს იმ ნაპრალებს რომელიც რჩება ტოტალობის შექმნისას. როდესაც იქნება რაღაც საზოგადოებრივი თლიანობა, წარმოსახვითი თლიანობა. ჰეგემონიის პირობებში რომელიღაცა ასე პოლიტიკური ჯგუფის ან კლასის ან დაჯგუფების ჰეგემონიის პირობებში გუნებრივია ხდება რაღაც სხვა იდეოლოგიების გამორიცხვა ჰეგემონიიდან და შესაბამისად ეს აჩენს ამ ჰეგემონის მუდმივი დესტაბილიზაციის პირობებს, რომ ეს ჰეგემონია შეიძლება დღეს აღარ იყოს და შეიცვალოს რაღაც სხვა ჰეგემონიის. აქედან გამომდინარე, ისევ ლაკანზე რომ გავაკეთოთ რეფერენცია, მივიღებთ ესეთ ფორმულირებას, რომ ნებისმიერი რეალობა, ნებისმიერი ჰეგემონია, ნებისმიერი საზოგადოება, ნებისმიერი სუბიექტი თავის თავში შეიცავს რაღაც ამოუსებელ დანაკლისს, რომლის გადალახვასაც იგივე რა ხერხებს და ეს დანაკლისი არის ის, რომ იგი ფუნდამენტურად საფუძვლის გარეშეა. იგი შეიძლება ყოველთვის სხვანაირი იყოს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. და ის რაც ჰეგემონიის ქვეშ იმალება, ეს არის უსასრულო ანტაგონიზმები, ეს არის უსასრულო დაპირისპირებები სხვადასხვა სუბიექტებს შორის, სხვადასხვა ჯგუფებს შორის, რომლებიც რომელთა ბრძოლები არ თავსდება რაღაც ერთიან რაციონალურ სურათში და ისინი განუწყვეტლი აგრძელებენ ჰეგემონიისთვის ბრძოლას. და ეს ამ მხრივ უპირისპირდება ლიბერალურ პოლიტიკურ თეორიას და რა კუთხით უპირისპირდება ეს ლიბერალური თეორია, წავკითხავ შანტალ მუფის ესედან ამონარიც და ამ ესეს ქვია არტისტული აქტივიზმი, რომელიც ქართულად არის ნათარგმნი და ამიტომაც გონჯობინე, რომ ეს დანაცდილებია. ლიბერალური აზროვნების დომინანტურ ტენდენციას ახასიათებს რაციონალისტური და ინდივიდუალისტური მიდგომა, რომელსაც არ შეუძლია ადეკვატურად გაიაზროს სოციალური სამყაროს პლურალისტური ბუნება. ამ კონფლიქტებს, რომლებსაც თავად პლურალიზმი წარმოშობს. კონფლიქტები, რომელთათვისაც რაციონალური გადაწყვეტა არასოდეს არსებობს და ამდენად ანტაგონიზმის განზომილება, რომელიც ადამიანურ საზოგადოებას ახასიათებს. პლურალიზმის ტიპიური ლიბერალური გაგება ამბობს, რომ ჩვენ ცხოვრობ სამყაროში, სადაც უეჭველად არსებობს უამრავი პერსპექტივა და ფასეულობა და რომ ემპირიული დასაზრულობის გამო ვერასდროს დავეუფლებით ყველა მათგანს, მაგრამ რომ ერთად აღებული ისინი ჰარმონიულ ოჯახს ქმნიან. აი სწორედ ამის გამო ლიბერალიზმის ეს სახეობა იძულებულია უარყოს პოლიტიკური ანტაგონისტური განზომილება. მართლაც ამგვარი ლიბერალიზმის ერთ-ერთი მთავარი დოგმა უნივერსალური კონსენსუსის რაციონალისტური რწმენაა. თითქოს პოლიტიკური საკუთარ თავში შავ ლაქებს არ აწარმოებდეს. ლიბერალიზმი იძულებულია უარყოს ანტაგონიზმი, რადგან გადაწყვეტილების მომენტის გარდაუვალობისას, კაცელი გაგებით გამოუვალი ვითარებისას, გადაწყვეტილების მიღების აუცილებლობისას, ანტაგონიზმი ცხადს ხდის ნებისმიერ რაციონალური კონსენსუსის შეუძლებლობას. ამ მუფის მიხედვით შეცდომა, რაც ერთ-ერთი ტიპის ლიბერალიზმს მოსდის, არის ის, რომ მას წარმოუდგენია პოლიტიკური რეალობა, სოციალური რეალობა, რომელიც კი არის რაღაც განსხვავებული პოზიციით, მაგრამ მათ შეუძლიათ წინააღმდეგობების გარეშე ითანაცხოვრონ, ისე რომ არ წარმოშან ანტაგონიზმები, რომლებიც გადაულახავენ. აქ ასევე მნიშვნელოვანია განმასხვავოთ ლაკლაუსის განსხვავება პოლიტიკურსა და სოციალურ შორს. პოლიტიკური არის ის, რაც არის ჰეგემონიური და ჰეგემონია ცდილობს სოციალურის მაქსიმალურად თავისთავში შესრულებას. სოციალური არის რაც ბოლომდე მოუხელთებელია პოლიტიკურისთვის, რაც ბოლომდე მოუხელთებელია ჰეგემონიისთვის და ამგვარად ყოველი ჰეგემონია ცდილობს თავის ინსტიტუტებს შეისრულოს სოციალური განზომილება. და ამგვარად
სოციალური განზომილება ყოველთვის ნაწილობრივ არის, ნაწილობრივ არის შესრულებული პოლიტიკურში და სწორედ ეს ნაწილობრივობის ასანაზღაურებლად ჰეგემონია თავისთავად წარმოაჩენს როგორც ტოტალურს, წარმოსახვითად ამგვარად. იმიტომ რომ მთლიანად შეუძლებელია მთლიანად მოიცვას მთელი სოციალური განზომილება. ასევე მნიშვნელოვანია ის აღნიშნოს, რომ ლაკლაუსთვის ისეთი კატეგორიები, როგორც არის კულტურა, ეკონომიკა და სხვა, არის რეგიონალური კატეგორიები. იმაზეც რომ ისინი ნაწილები არიან დიდი ჰეგემონიის ბრძოლისთვის და არა თავად ბაზისები ამ ჰეგემონიის ბრძოლაში. ხო? პოლიტიკური ამდენად ლაკლაუსთან უბრალოდ შეუძლებელია ბაზისად და ზედნაშენად დაყო საზოგადოება, იმიტომ რომ სწორედ პოლიტიკური ახდენს მათ შორის ეკონომიკის, მათ შორის კულტურის, მათ შორის ყველა სხვა განზომილების არტიკულირებას და ამა თუ იმ სახის მიცემას. თუმცა ეს სახის მიცემა ყოველთვის დაუსრულებელია და თავისთავად წინააღმდეგობებს წარმოშობს. ამგვარად, წარმოსახვითი ტოტალობა, ისევე გავიმეორე, წარმოსახვითი ტოტალობა გამოიცხადა ტოტალობის აგების ყველა სხვა შესაძლებლობას და ამგვარად საზოგადოების დაფუძნება, სხვა საზოგადოების დაფუძნება შესაძლებელია სხვა დაფუძნებების შედეგად. ხო, და ახლა გადავა უშო რა არის პოპულიზმის ლაკლაუსეული იდეა და შემდგომ როგორც გამოხდა პოპულიზმს მე ვაჩვენებ თუ რა უპირატესობა შეიძლება ჰქონდეს თქვა ან ერთი კლასობრივ ბრძოლასთან და ან პოლიტიკის პლურალისტურ გაგებასთან, როდესაც არსებობს უამრავი ავტონომიური მოძრაობები, რომლებიც დაცალებით, ესე იგი, შემთხვევითი ალიანსებით ან ცალ-ცალკე იბრძვიან რაღაც ცვლილებებს. ხო. ესე იგი, ლაკლაუ იმის საჩვენება, თუ როგორ იქნება ხალხი, მოყავს ძალიან მარტივი მაგალითი. ხო, პირველ რიგში აღნიშნა, რომ მისთვის ხალხი არ არის აპრიორი მოცემული. მისთვის კლასი არ არის აპრიორი მოცემული. მისთვის თუნდაც ფემინისტური ბრძოლის სუბიექტი არ არის აპრიორი მოცემული. არც ერთი პოლიტიკური ბრძოლის სუბიექტი აპრიორი არ არის მოცემული და ის თუ გვაქვს სოციალური კატეგორიები, სოციოლოგიური კატეგორიები, ავტომატურად აღნიშნავს იმას, რომ ისინი პოლიტიკურები არიან. ხო. და მარტივი მაგალითი, რომელიც ლაკლაუს მოყავს, არის ეს. თქვათ, რომელიღაცა უბანში მოსახლე ხალხს უნდა გაიყვანონ და ესე ქალაქის მერიას ან რაღაც ესე ინსტიტუციას უნდა თხოვონ მათ რომ დაუნიშნონ ავტობუსი, თქვათ. და პირველში აქ ლაკლაუ განასხვავებს თხოვნასა და მოთხოვნას და გამოჩნდება განსხვავება. ისინი ეს ხალხი, რომელსაც სჭირდება ავტობუსის დანიშნვა ამ და ამ ქუჩაზე, სწოვენ ინსტიტუციას რომ მათ დაუკმაობრიონ ეს თხოვნა და გაუკეთონ აუსრულონ ეს მოთხოვნა, ხო? მაგრამ და თუ ინსტიტუცია ამას დააკმაყოფილა, ყველაფერი კარგად დასრულდება და არანაირ კონფლიქტს არ ექნება ადგილი. მაგრამ თუ ინსტიტუცია უარს ეთქვის ამ ადამიანებს თავიანთ მოთხოვნაზე ეს თხოვნა უკვე გადაიქცევა მოთხოვნად. ამ დროს აღმოჩნდება პირველი ამ თხოვნის ფრუსტრირების შემდეგ აღმოჩნდება ის, რომ თურმე გვერდზე სხვა უბნებში ყოფილა კიდე სხვა თხოვნები, რომლებიც არ შესრულდა და ეს თხოვნი არ შესრულებული თხოვნების მთელი სიმრავლე იჩენს თავს, რომლებიც იწყებენ ერთმანეთზე გადამას და აქ დეტალურად ახსნი ვაჩვენებ როგორ ხდება ეს შეკავშირება და რა კონკრეტულ რა ლოგიკებია ჩართული ამ შეკავშირებაში. იქამდე სანამ ინსტიტუცია უარს არ ეთქვის ადამიანებს თხოვნის შესრულებაზე, იქამდე ხალხი არ არსებობს, როგორც ასე. ხალხი იქნება მაშინ, როდესაც მოხდება კონსტრუქცია რაღაც გარემ წერის, პრის. და ეს წერი შეიძლება იყოს ინსტიტუცია, იყოს ოლიგარქია, იყოს არ ვიცი, მერია, რაღაც ნებისმიერ რაც პრის ხალხში შეიძლება ჩაჯდეს. სწორედ ერთიანი პრის ხალხის შექმნა მტერი აძლევს საშუალებას იმას, რომ კერძო მოთხოვნები, რომლებიც არსებობდა და რომელიც დაგროვებული იყო საზოგადოებაში და რომლებიც არიან სრულიად დაშორებული ერთმანეთისგან, მათ შორის გაიბას ნეგატიური კავშირი.
და ნეგატიური კავშირი იბნება მხოლოდ უცხო სტრის კონსტრუქციის გაშვალებით და არა პირდაპირ. იმიტომ რომ მათი უშუალო ინტერესები სულაც ავტომატურად არ ებმის ერთმანეთს. და ლაპლაუსის ეს არის მომენტი, როდესაც იქნება ხალხი. და აქ ჩართულია ორი ლოგიკა, ეს არის დიფერენციაციისა და ეკვივალენციის ლოგიკა. დიფერენციაციის ლოგიკა ეს არის ინსტიტუციების ლოგიკა, ჰეგემონიის ლოგიკა, რომელიც განსხვავებულ ინტერესებს მოხალხებს, განსხვავებულ ინტერესებს მოთხოვნებს კერძოებებში ისრუტავს. ანუ ერთ ადამიანს გაუჩნდა მოთხოვნა, მას დაუკმაყოფილა მეორეს, მესამეს და მათ შორის მათ არასდროს საშუალებას შეკავშირდნენ, იმიტომ რომ მოკმაყოფილდება ყველა მოთხოვნები მათივე პარტიკულარობებში, ხო? და ეკვივალენციის ლოგიკა ერთობა მაშინ, როდესაც მოხდება ამ პარტიკულარული მოთხოვნების ფრუსტრაცია და ადამიანები უკვე იწყებენ ერთმანეთთან კავშირების გაბმას სწორედ ამ უცხო სახის შექმნით. და ეს არის ამას უწოდებს ლაპლაუ ეკვივალენციის ლოგიკას, როდესაც სხვადასხვა კერძო ინტერესებს შორის იბნება კავშირები და იგივდება მათი ბრძოლები. ყოველი ეს მოთხოვნა, რომელიც ყალიბდება ხალხის მიერ და რომელიც მიემართება ერთ კონსტრუირებულ უცხოს, წარმოადგენს ისეთ მოთხოვნებს, რომლებიც ურთიერთშენაცვლებადია. რა თქმა უნდა, ამ ყველა მოთხოვნას აქვს რაღაც ლიმიტები, ხომ? თუნდაც ფორმალური ლოგიკის პრინციპები მაინც უნდა იყოს დაცული, მაგალითად, რომ თუ ვითხოვს რაღაცა საჯარო ტრანსპორტის დანიშნვას რაღაც უბანში, მეორე მოთხოვნა არ შეიძლება მას მიებას მოთხოვნა, რომელიც წარმოიქმნება ამ ტრანსპორტის არის პრივატიზაციის გაუქმებას ამას შემდეგ, ხო? რაღაც ლიმიტები არსებობს, თუ რა მოთხოვნები შეიძლება შევიდეს ამ ეკვივალენციის ჯაჭვში. ეს ეკვივალენციის ჯაჭვი, ანუ როგორ ებმება უამრავი მოთხოვნები ერთმანეთს, პრინციპულად უსასრულოა, მაგრამ ის ლიმიტი არის ის, რომ საბოლოოდ ამ მოთხოვნებს დაიკარგოს უბრალოდ აზრი, რადგან ეს გაფართოვდეს ეკვივალენციის ჯაჭვი რაღაც ლიმიტამდე. თუმცა ეს ლიმიტი არ შეუძლებლობა, ისევე როგორც არსებობს მეორე ლიმიტი, რომელიც არის ადმინისტრაციის ინსტიტუტების ლიმიტი, რომ მათ განსხვავებებში შეთანხმო მთელი სოციალური განზომილება, იმიტომ რომ შეუძლებელია შეიქმნას ესეთი მართველობა, ადმინისტრაცია, რომელიც გააუქმებს სოციალურს, გააუქმებს ამ ეკვივალენციების წარმოშობას და თავისთავში შეისუსტავს ყველა სუბიექტს თავიანთ კერძოებში. მაგრამ არის ერთი პრობლემა, რაც პოპულიზმს და ხალხის პოლიტიკას, ასე ვთქვათ, აწუხებს. ეს არის ზე აღმნიშვნელი, რომელიც ადგილი შეიძლება დაიკავოს რაღაც მოთხოვნამ და ეს მოთხოვნა აძლევს გარკვეულ ელფერს მთლიან პოპულისტურ მოძრაობას. და რა შემდგომარეობს ეს? ზე აღმნიშვნელი და ახსნი, ხა უფრო მარტივად ოცნები ახსნა, როგორ ხდება ცალკეული მოთხოვნების გადაქცევა უნივერსალურ ეკვივალენტად. თითოეული მოთხოვნა, როგორც ახამდე ვაჩვენე, რომ თქვი, რომ თითოეული მოთხოვნა შეიძლება შეინაცვლოს ერთმანეთს და ამით არსია დაკარგოს პოპულიზმმა, ეს ხდება შემდეგი მექანიზმით, რომ როგორც ოქრო, ერთი მხრივ თავად არის საქონელი და მეორე მხრივ მას შეუძლია წარდგეს ბაზარზე როგორც საქონელი ეკვივალენტი, ერთი მხრივ არ დაკარგოს მისი პარტიკულარობა, პარტიკულარული ცალკეული ღირებულება და მეორე მხრივ მას შეუძლია იყოს ყველას ეკვივალენტი, ყველა სხვა ღირებულების ეკვივალენტი, ხო? ისევე შეუძლია ერთ მოთხოვნას იყოს გახდეს ცენტრალური, მაგრამ ამ ცენტრალურმა მოთხოვნამ ცენტრალური მოთხოვნა გახდეს ეკვივალენტი ყველა სხვა მოთხოვნებისა, რომელიც მიბმული იქნება მას. მაგრამ არსებობს ორი სტრატეგია, რომელსაც შეუძლია პოპულიზმი თავისი გზიდან ააცილოს, ანუ ბოლოდ გაანადგუროს. პირველი ეს არის ერთიანი კონსტრუირებული ხალხის მოთხოვნების ნაწილობრივი დაკმაყოფილება, მისი დაშლაში ნაწილობრივი შესრულება ადმინისტრაციაში, ანუ ცალკეული მოთხოვნების დაკმაყოფილება, ან მეორე, რაც ყველაზე შინაარსი თავად ისტორიაში და პოპულიზმის მოძრაობებში, ეს არის ამ ზე აღნიშნული ცენტრალური მოთხოვნის ჩანაცვლება რაღაც სხვა მოთხოვნით, რომელიც ძალიან ფერს უცვლის თელს ამ ჩანაცვლებს. და ამის მაგალითები შეიძლება მოვყვანოთ, მაგალითად, როდესაც მემარჯვენეები, ультрамემარჯვენეები იწყებენ
მემარცხენე ლოზუნგებითა თუ მოთხოვნებით აპელირებას, როცა მემარცხენეები, მემარჯვენეები ასე ვთქვათ, იტაცებენ თელ ამ მოთხოვნათა ჯაჭს იმით, რომ მათ შემოაქვთ კიდევ განზომილება, ვთქვათ, არ ვიცი, შეიძლება იყოს აი ნაცისტების შემთხვევაში შეიძლება იყოს ებრაელების შემოტანა, თუმცა მისი მათი ბევრი მოთხოვნა შეიძლება სრულიად დაემთხვეს სოციალისტურ მოთხოვნებს, რაღაც ნაციონალიზაცია იყოს ჩასმული, საუბარი იყოს რაღაც სოციალურ თანასწორობაზეც, რაღაც ხარეს თქო, მაგრამ მათ მას ამატება კიდევ ერთი ცენტრალური მოთხოვნეს არის ანტისემიტიზმი და ის უცვლის ფრიან ელფერს თელა მოძრაობას. და ეს არის საფრთხე, რასაც ყოველთვის პოპულიზმი როგორც ასეთი შეიცავს. ვეცდები ახლა ვაჩვენო რა უპირატესობა შეიძლება ჰქონდეს პოპულიზმის ამგაგებას, ვთქვათ, კლასობრივ ბრძოლასთან მიმართებით, რომელიც ლაკაუს განსაკუთრებული ინტერესის სფერო იყო და დაწერილია წიგნი აქ დაწერილია ასეთი თავით ჰეგემონია და სოციალისტური სტრატეგია, სადაც ახსნეს მთელი ესე იგი ორთოდოქსული და არაორთოდოქსული მემარცხენეობის გადააზრებას, რეკონსტრუქციას და ის აჩვენებს იმას, თუ როგორ თავად როგორ მოდიოდა წინააღმდეგობაში თეორია და პრაქტიკა და როგორ ძულებული ხდებოდნენ სხვა რევოლუციონერები, რომ გაეფართოვებინათ სოციალური ბრძოლის არეალი და შემოიღონათ სხვა აქტორები, რომელთა გარეშე უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა ჰეგემონისტის ბრძოლა. პირველი ავტორი, რომელიც შეიძლება გამახსენდეს და ერთ-ერთი პირველი, რომელმაც ეჭვქვეშ დააყენა ორთოდოქსული მარქსიზმის ეს ჯერ ერთი რედუქციონისტული ხედვა, რომ ესე კლასი არის აგენტი რაღაც ისტორიული ამოცანის, რომელიც უნდა განახორციელოს და რომელიც ასევე არის უნივერსალური აგენტი და რომ ის უნდა გაუძღვეს ადამიანთა საერთო ემანსიპაციას, და ეს და რომ ეს ყველაფერი არის საბოლოოდ განსაზღვრული ეკონომიკური ბაზისით, რომელიც პირდაპირ ახდენს ზეგავლენას და განსაზღვრავს ზედნაშენულ პოლიტიკურ პროცესებს. და მოიყვან ციტატას ედუარდ ბერნშტეინის წიგნიდან ევოლუციური სოციალიზმი, რომელიც დაიწერა 1899 წელს და საგულისხმოა ის, რომ ორთოდოქსული მარქსიზმის კრიზისი დაიწყო მაშინვე, როცა მარქსიზმი ჩამოყალიბდა როგორც ორთოდოქსია და როცა ის ინსტიტუციონალიზდა სოციალ-დემოკრატიულ მოძრაობებში, მეორე ტონაციონალის სოციალ-დემოკრატიულ მოძრაობებში და როდესაც საკითხი დადგა, პრაქტიკაში დაიწყო განხორციელება იმ პოლიტიკურ სტრატეგიის, რომელსაც მარქსისტული ორთოდოქსია ქალებდა. და ბერნშტაინი წერს: მეცნიერებები, ხელოვნებები, სოციალური ურთიერთობათა მთელი სერიები დღეს უფრო ნაკლებად არიან დამოკიდებული ეკონომიკაზე, ვიდრე ადრე. იმისთვის, რომ გაუგებრობას არ ქონდეს ადგილი, ეკონომიკური განვითარების ის დონე, რომელიც დღეს არსებობს, ადგილსთავებს იდეოლოგიური და განსაკუთრებით ეთიკური ფაქტორებისთვის. და მისი აზრით, ეკონომიკური აუცილებლობა კარგავს საკუთარ ძალას, ფორმა მისცეს ზედნაშენს. რა თქმა უნდა, ბერნშტეინი აქ ჯერ შორს არის მისგან, რომ საერთოდ უარყოს ბაზის ზედნაშენის სისტემის მიმართება, ის რა თქმა უნდა ინარჩუნებს ამ ორივე კატეგორიას, მაგრამ რასაც ის უკვე ეჭვქვეშ აყენებს, უკვე მე-19 საუკუნის ბოლოსვე, არის ის, რომ თუ რამდენად განსაზღვრავს მექანიკურად ეკონომიკა მეცნიერების ხელოვნებებს თუ სხვადასხვა სოციალურ ურთიერთობებს, იმიტომ რომ შემდგომ ის ასე ძლებს იმაზე, რომ იმიტომ რომ თავად მუშები აღარ არიან უბრალოდ მუშები, რომლებიც რაღაც მიჯაჭვლები არიან მხოლოდ სამუშაო პროცესში, ისინი ამავდროულად ჩართულებიც არიან სოციალურ ცხოვრებაში, მათ რაღაც მუშის აქვს ბევრი სხვა იდენტობა, სოციალური იდენტობა, ცხოვრობენ მეტნაკლებად ასე რაღაც საშუალო სტატისტიკური ადამიანები და მასმაცებს მოქმედებს ასე ვთქვათ რაღაც მასობრივი კულტურა, რომელიც უცხებს ამ პერიოდში გაჩნდა, ხო? მეორე თეორეტიკოსი, რომელსაც გაუხსენებ, ეს არის უკვე როლა ლუქსემბურგი, რომელმაც უკვე მოგვიანებით დააყენა ეჭვქვეშ ის, თუ რამდენად იყო თავად კლასი აპრიორულად მოცემული პოლიტიკურ სივრცეში, რამდენად არსებობდა, ჰქონდა ყველა მუშას
a priori მოცემული საერთო ინტერესები, საერთო ობიექტური ინტერესები და მისწუხს იმაზე, რომ ეს ასე არ არის, რომ მუშებში არის უამრავი განსხვავებული, უამრავი განსხვავებული ინტერესები. ასევე ამ პერიოდში არის ტენდენციები, როდესაც პროფკავშირები ეწინააღმდეგებიან გერმანიის სოციალ-დემოკრატიულ პარტიას, რომელიც არის უზარმაზარი პარტია იმ პერიოდში და მთელი დანარჩენი მსოფლიოს მემარცხენეობა მიეტრფის ამ პარტიას, როგორც კლასიკურ განხორციელებას, ასე ვთქვათ, არქიტექტურ იდეებს. თუმცა ამ პარტიას აქვს პრობლემა იმისა, რომ ის წინააღმდეგობაში მოდის პროფკავშირებთან, რომელთაც არსებობს საერთოდ პოლიტიკა ჩართვა. და სულ აქვს სხვა მოთხოვნები, ვიდრე სოციალიზმი, აქვს სხვა ინტერესები, ვიდრე გრძოდებული ობიექტური ინტერესები, რადგან წესით უნდა ხოვნოდეთ ისტორიის დეტერმინისტულ გაგებაში, ხო, მარქსისტულ გაგებაში. მესამე ეს იქნება ერთ-ერთი მიმართულება მარქსიზმის, რომელიც ასევე მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში გაჩნდა, ეს იყო ავსტრო-მარქსიზმი. და მისი ერთ-ერთი ლიდერი გახდა ოტო ბაუერი, რომელიც ასევე მარქსისტული ორთოდოქსის ფარგლებში, ბაზისის ზედნაშენის ფარგლებში ცდილობდა როგორღაც აღმოეჩინა ზედნაშენის ავტონომიურობა, ის რომ ის რაღაცებს დამოუკიდებლობა დაკეთებს. მაგრამ რაც მისი საინტერესო მიგნება არის ის, რომ თავად ეკონომიკური ბაზისი, თავად ეკონომიკა არ არის ჰომოგენური. თავად ეკონომიკა არ მოგმუშაობს მხოლოდ მისი შინაგანი ლოგიკის ხარჯზე. ის მუდმივ გავლენებს გარემოს ის ტექნოლოგიების, სოციალურ-პოლიტიკური ზეგავლენების, თუ არც კიდე კულტურის და ასე შემდეგ, ხო, ეთიკის. რომ ეკონომიკა არ არის დახურული ძირცა, იგი ღიაა და იგი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სოციალურ ლოგიკურ, პოლიტიკურ ლოგიკებთან შედის ჰიბრიდულ ფორმებში. ხომ და ერთად შეიძლება დღევანდელ დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ პატრიარქალური კულტურა რაღაც აზრით კაპიტალისტურ ლოგიკას ებმის და მასთან ჰიბრიდს კრავს, ხომ? ავტორი, რომელსაც ასევე მოუშველიებთ და რომელიც ალბათ თითქოდა რომ ჯიუტად წავიდოდა იმ აზრის წინააღმდეგ, რომ ის რამენაირად ეჩქვეშანავს მარქსისტულ ორთოდოქსეს, ეს არის ლენინი, რომელმაც მის წიგში რა უკეთოდ წერს ასეთ რაღაცა. ავითარებს ასეთ აზრს, რომ და ეს ბუნებრივია, გასაზრდოებია მისი ძალიან ესეთი პრაქტიკული გამოცდილება უნდა გამოგვიყენო. იგი ამტკიცებს ასეთ რაღაცას, რომ მუშათა კლასს არ თავისთავად არ შესწევს უნარი თავისთავად აამაღლოს იმაზე მეტად, ვიდრე ეს არის პროფკავშირული ცნობიერება. მას არ შეუძლია თავისთავადენ წარმოშვას პოლიტიკური შეგნება, სოციალისტური შეგნება. ამიტომ იმისთვის, რომ მუშათა კლასი გადაიქცეს პროლეტარიატად, გადაიქცეს უნივერსალურ კლასად, რომელიც განახორციელებს პოლიტიკურ რევოლუციას, ამისთვის მისთვის იდეოლოგიის შეტანა უნდა მოხდეს გარედან. და მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ და ლაკლაურასაც და ხაზგასმით ამტკიცებს ის არის, რომ თავად წარმოებიდან არ გამომდინარეობს წინააღმდეგობა, რაც ალბათ ბევრი ორთოდოქსი მარქსისტი შეიძლება ამტკიცოს. თავად წარმოება არ ქმნის წინააღმდეგობას. წინააღმდეგობა იდეოლოგია ყოველთვის შედის გარედან. და არ შეიძლება მაგალითად მოიყვანოთ უამრავი, როდესაც ადამიანი უბრალოდ საშინო პირობებში მუშაობს, მაგრამ უბრალოდ შეიძლება სულ გონებაში არც კი მოუვიდეთ ორგანიზება, შეიძლება ან უბრალოდ დაკმაყოფილდნენ ძალიან მცირედი ხელფასის მომატებით, ან არ შეიძლება უბრალოდ კონკრეტ წინააღმდეგობა არ არის შინაგანი თავად წარმოებს. და როგორ? მაზოქისტი. ხო, მაგრამ არ არის. მაზოქისტი არის. არა, უბრალოდ შეიძლება ვერ, ანუ ადამიანი შეიძლება მუშაობდეს ისე, რომ ვერ გააცნობიერო, რომ მას შეიძლება ეკუთვნოდეს უფრო მეტი შეფასი, ეკუთვნოდეს რაღაც უფრო. და ეს არის ლენინის მიგნება, რომელიც სულ წინააღმდეგობაშია მის მიერ განვითარებულ სხვა თეორიებთან, სადაც ის ამტკიცებს, რომ ადამიანს აქვს პირდაპირი წვდომა ობიექტურ რეალობას და ამ ობიექტურ რეალობიდან გამოიყვანს თავის ინტერესებს და ეს ბიძგერებს მას იმისკენ, რომ მან იბრძოლოს და განახორციელოს თავის ინტერესები რეალობაში, ხო? და ამ მხრივ ის თავისთავად მოდის წინააღმდეგობაში. და კაუცკის კიდევ
ხო და შემდგომ ახალ ახლა უკეთ გადავალ დავბრუნდები ისე ლაკლაუს და ვეცდები მოკლედ ჩამოყალიბო უკვე თანამედროვეობაში მემარცხენეობის ორი სტრატეგია და პლუსის ჩვენი სტრატეგია რომელიც ახლა ვაჩვენებთ ეს პოპულიზმია ის რომ მემარცხენეობა კრიზისში ეს არის მეტნაკლებად საზიარო ფაქტი და ამ კრიზისზე არის არსებობს ორი რეაქცია. ერთი არის დაბრუნება კლასიკურ ორთოდოქსულ კლასობრივ ბრძოლასთან და მეორეა ბრძოლათა პლურალობა. პირველი გულისხმობს ისე კლასობრივ ბრძოლის ცენტრალურობის აღიარებას, მეორე გულისხმობს უამ მრავალი ბრძოლის ველების დაშლას, რომლებიც ასე ვთქვათ, თუნდაც ჰორიზონტალურად მიემართებიან მათი ჩაბერს წარმოებს და ესე ცდილობენ მათ გადავახოს. ლაკლაუ პირველ პოზიციაში ხედავს პრობლემას, ესე იგი, კლასობრივ პოზიციაში ხედავს პრობლემას და მისთვის ეს არის ეს რომ სულ მცირე აღარ არსებობს იმის ობიექტური პირობები, რომ კლასი, ესე კლასი, მუშათა კლასი იყოს ცენტრალური პოლიტიკის წარმოებაში. რატომ? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ეს ის მუშათა კლასი აღარ არის, რომელიც მარქსი წერდა, იგი არის ფრაგმენტირებული, ის არის თავად თავად თავის თავში შეიცავს უამრავ განსხვავებულს და წინააღმდეგობებს, ინტერესთა ჯგუფების შეპირისპირებებს, რომ ასევე რომ ის თუ ალბათ ასე ცენტრალურობას ეს აპრიორი რაღაც აზრით გამოიწვევს იმას, რომ ბრძოლის სხვა ფორმების არაცენტრალურობას გაკეთდება აქცენტი და რომ მოხდება იერარქიზება სხვადასხვა ბრძოლების და ლაკლაუ ესე კლასობრივი ესე მუშათა კლასის ცენტრალურობის პოლიტიკის კატასტროფის ყველაზე დიდ მაგალითად ის აჩვენებს 30-იან წლებს, როდესაც კომუნისტურმა, როდესაც მომწიფდა ფაშიზმის სამხრეთ ნაცისტების სახით, ამ დროს კომუნისტურმა პარტიამ სტალინის დავალებით მოსკოვიდან მიიღო ესე ბრძანება, რომ მათ არაპრეზიდენტ არ უნდა შეეკრათ ალიანსი სოციალ-დემოკრატებთან, არ უნდა შეექმნათ საერთო ფრონტი, არ უნდა გამხდარონ პოპულისტურები, ასე ვთქვათ, არ უნდა გადაებიჯებიათ თავიანთ პირველად ორიგინალურ დასაყრდენს და ამან საბოლოოდ ის გამოიწვია, რომ კომუნისტები პირისპირდებოდნენ სოციალ-დემოკრატებს, სოციალ-დემოკრატები კომუნისტებს, საბოლოოდ ხელისუფლებაში მოვიდნენ ნაცისტები, რომელმაც ორივე გააქრეს პოლიტიკური არეალი. და ეს არის უფრო უკიდურესი მაგალითი, როგორ შეიძლება ცუდად წავიდეს კლასიზმი ასე. მეორე, ესე იგი, ბრძოლათა პლურალობაში ასეთ პრობლემას ხედავს. ლაკლაუ არის ის, რომ აზეთი ეს ბრძოლა მინიმუმ აბსტრაქტულად მაინც, მინიმუმ ფორმალურად მაინც ერთმანეთთან არ არის აუცილებლობით მიბმული. შეიძლება მუშებმა ამოატრიალონ რეალობა და მოახდინონ ასე იგი, ასე ვთქვათ, წარმოების საშუალებების ხელში აღება, მაგრამ ამ რევოლუციამ დაიწყოს სხვა ჩაგრულობა. შესაძლებელია ფორმალურად, ხო? ან პირიქით მოხდეს, მაგალითად ქალებმა, ესე იგი, არის ზამიერ შესაძლებელი, მაგრამ ფორმალურად შესაძლებელია, ხომ? რომ ვთქვათ, ვიღაცის რომელიღაც ჯგუფის ემანსიპაცია გათავისუფლება მოხდეს და ამან დაიწყოს სხვა ბრძოლები. სხვა შესაძლებელია, თუმცა რა თქმა უნდა, ეს ყველა ბრძოლები საბოლოოდ გადაჭაჭულია თქმაც. მაგრამ ლაკლაუ ფიქრობს, რომ არც კლასიზმი და არც პლურალიზმი ამ შემთხვევაში არ არის ეფექტური სტრატეგიები და მისთვის მნიშვნელოვანია ის, რომ აჩვენოს, თუ როგორ შეიცავს ნებისმიერი სოციალური ბრძოლა, რომელსაც აქვს პრეტენზია იმაზე, რომ ჰეგემონია შეცვალოს, რომლის მიზანიც არის შეცვალოს საჯარო პოლიტიკური დისკურსი, რომლის მიზანია თავად დაადგინოს თამაში წესები, თავად განსაზღვროს სოციალური რეალობა თუ როგორია, რა არის და საით უნდა მიდიოდეს მთელი საზოგადოება, ამისთვის აკმარა არც ერთი და არც მეორე. ამისთვის საჭიროა პარტიკულარიზმების გადალახვა, ვინაც ეს იყოს კლასობრივი, ვინაც სხვადასხვა ზონებს, ხო? და ამისთვის იგი თვლის, რომ პოპულიზმი არის ეს ელემენტი, რომელიც რეალურად ყოველთვის თან გასდევდა უმეტესობა მემარცხენე ბრძოლებს მეოცე საუკუნეში.
და ვიბოთ რომ გავხსენოთ სხვადასხვა რევოლუცია იქნება თუ არ ჩინეთის რევოლუცია იქნება თუ კიდე 68 წელს საფრანგეთის ბრძოლები ან სამხრეთ ამერიკული რევოლუციები და ასე შემდეგ ხო ყველა თუნდაც ეს მარქსისტებიც ხო ამ რევოლუციაში ცდილობდნენ როგორღაც გადაებიჯებინათ თავიანთი კლასობრივი პარტიკულარობისგან და გამხდარიყვნენ სახალხოები ხო შემოეკრიბა თავმათ გარშემო უფრო დიდი ჯგუფები ვიდრე ისინი ორიგინალურად რომელთაც ისინი ორიგინალურად ეფუძნებოდა ამიტომ მისთვის ლაკალაუსის როდესაც საუბარია პოპულიზმზე არსებობს უარა პოპულიზმი მისთვის საკითხია ასე რა ხარისხით არის მოძრაობა პოპულისტური და რა ის თუ სადაც არსებობს უარა პოპულიზმი იმიტომ რომ პოპულისტობა უბრალოდ პოპულიზმი არის აუცილებელი იმისთვის რომ რაღაც ეგ პოტენცია განაცხადო ეგემონიას ალბათ აქ მიჩ დაამთავრებ და საინტერესო იქნება ახლა უკვე დისკუსია და გავსვამს. Абсолютно.